Rari საჭირო კარგი და ნუ ზოგჯერ გიჟური გართობისათვის. Სასმელი, კარგი საზოგადოება. Მუსიკა და გარშემო ისეთი მეგობრები, რომლებიც მეორე დღეს ჩადენილ ცოდვებს არ წამოგაძახებენ. ხშირად გაიგებთ, აუ, თბილისში გასართობი ადგილები აღარ დარჩა. Გონი ცეკვა დამავიწყდა, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. Თუმცა თუ გართობა გინდა, შესაფერი სიტუაციას ყოველთვის იპოვი. Მასტერისთვის, სმაილისთვის და მათი მეგობრებისათვის ასეთი ადგილი კლუბი კლიქია, სადაც მათი ერთობლივი ვიდეოს, პარტის პრეზენტაცია შედგა. Სურვილი პირველი გაჩნდა, რა თქმა უნდა, ქრეკის წარმომადგენლობიდან, კერძოდ ბესო გოგილავა. Ეს სიმღერა შექმნა თავიდან ბოლომდე, ანუ ეგრეთ წოდებული პროდუსინგი გაუწია, თავიდან ბოლომდე, ტექსტუალურად, მუსიკალურად, მასტერი. Ამოვიდა ესეთი იდეა, რომ რაღაც სიმღერა გაგვეკეთებინა იმ თემაზე, თუ როგორ ვერთობით, იმიტომ რომ რეალურად მართლა მან თუ არ ხომ ხშირად და მართლა კარგ დროს ვატარებთ. Დავწერე სიმღერა მე, ანუ ჩემი გაკეთებულია, ჩემი პროდუსინგია, ქსენო რეკორდსი ჩაიწერა ჩემთან სტუდიაში. Გონიათ, რომ თბილისში ნებისმიერი ფარტი თუ ივენტი შეუძლებელია, პატარა გაუგებრობებისა და უარეს შემთხვევაში ბოთლების თავზე გადალეწვების გარეშე ჩვენ აშკარად ვერ შეგედავებით, უბრალოდ რა ნამუსით. Თუმცა ყველაფერი არც ისე ცუდადაა, როგორც ერთი შეხედვით ჩანს. კლიკზე არის სიმღერა დაწერილი, ხიარულია იდეაში ხალხი, ვინც არის კლიპში, ვინც მოაწილოს, ყველა კლიკის კლიენტები და მომხმარებლები არიან ძველი მეგობრები არიან და ძალიან შეიცვალა რა ეს კლუბური ცხოვრება. დღესდღეობით ძირითადად მუსიკა, ატმოსფერო და გარემო ქმნის კარგ სიტუაციას. Galaxy მე ყველაზე კარგი მუსიკა მაქვს. დაახლოებით 57 წელია. Bad Smile Brothers ცდილობს შექმნა საქართველოში კარგი აურა, სხვები ცდილობენ და ნიჭიერი ხალხი. ჩემის აზრით ოდნა ვისწავლეთ, ხარისხენზე ვერ გეტყვით. Არ არის საჭირო ყანწიცვა Long Island-ები და შემდეგ Jack Daniels-ის ბოთლი ვურტყავთ ერთმანეთს თავში. Masterisa da Smiley-ის ახალ ვიდეოს ფარცი ქვია. Რითი განსხვავდება ქართული ფართები გართობის ინდუსტრიაში შედარებით მაღლა მდგომი ქვეყნების ივენთებისგან? Ამაზე მაინც და მაინც დიდ ფილოსოფოსობას არ დავიწყებთ და გეტყვით, რომ როგორც მინიმუმ მასშტაბით. Თუმცა მანამ სანამ ამერიკულ ჰაუს ფართებს გაუგებდეთ გემოს, ან და მსგავს გრანდიოზულ ფესტივალებზე მოხდებოდეთ, საქართველოშიც არანაკლები დროის ტარებას შეძლებთ. Რა თქმა უნდა, თუ მოინდომებთ და შესაბამის ადამიანებსაც შემოიკრებთ გარშემო.